მუცელმა ოთხ ნაკლისაო, მოგიტყნამ გამჩენი დღესაო, მწვანე კიტრივით ჩაგყლაპამ, არ დაგანახვებ მზესაო. წამოაჯდეგე ტაკები, როგორც წერა ქვიკლდესაო. მუცელმა დაიჭიხვინა ყლემშაუტი არქიანმა, მოიდა გაგდებინეთ მოკლა მაგოხეთიანმა. მოიდა გაგდებინეთ მოკლა მაგოხეთიანმა. ერთხელ საქო ძველ შამყვანმა მაიწვია მეგობრები. ამა იყო სტოლზე დადო ერთი ყლე და ორი ყვერი. არ გეწყინოთ მეგობრებო, შამყვანი ვარ ძველი ძველი. ხო და ამდენ ტყნაულობას ვაფშე ვეღარ გაუძელი. გულმა ხო არა გლიჯა. რომ მოკვდები ჩემ საფლავზე, არ დაიწყოთ გატრაკება. ჩემ სახლის წინ დააყენეთ დიდი მუტლის ქანდაკება. ტრიკოს ორთებით ასწიეთ კუბო ჩემი საზიზღარი. უცხო პირით მატანეთ არ გაუშვათ მოუტყნავი. აბა ტაში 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 ის რა ხდება აბა შაში მეგრელები წაკუხულან თუ შეიძლება აბა ტაში ტაში აბა დააკეტა. მეგრელები წაკუხულან თავი ადეღვარი. კახელები ტყნავენ რა. მუცელმა უთხრა ყლესაო მოგიტყნამ გამჩენი დღესაო. მწვანე კიტრივით ჩაღლაპამ არ დაგანახვებ მზესაო. წამოვალდეგე ტაკები როგორც წერა ქვიკლდესაო. წამოვალდეგე ტაკები როგორც წერა ქვიკლდესაო. მუცელმა დაიჭიხვინა ყლემშაუტი არქიანმა. მოიდა გაგდებინეთ მოკლა მაგოხერთიანმა გაგდებინეთ მოიდა გაგდებინეთ მოკლა მაგოხერთიანმა. მოყნა მაგოხერთიანმა.